ისრაელის უსაფრთხოების კაბინეტმა დაამტკიცა ისრაელის პრემიერ-მინისტრის ბენიამინ ნეთანიაჰუს გეგმა ქალაქ ღაზის ოკუპაციის შესახებ. ამის შესახებ ინფორმაციას ადასტურებს როგორც თავად ისრაელის წარმომადგენლობა, ასევე გავრცელდა ინფორმაცია უკვე დასავლურ მედიაში, მიუხედავად იმისა, რომ იზრდება საერთაშორისო ზეწოლა ისრაელზე და მოუწოდებენ მათ, რომ შეაჩერონ ჰუმანიტარული კრიზისი, რომელიც არის შექმნილი ღაზის სექტორში. ამის შესახებ ინფორმაცია როგორც გითხარით დაადასტურა პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციამაც, ისრაელის თავდაცვის ძალები დაიწყებს ქალაქ ღაზაზე კონტროლის დამყარებისთვის მზადებას და ამავდროულად უზრუნველყოფს საბრძოლო ზონების გარეთ მყოფი მშვიდობიანი მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების მიწოდებას. ასეთი კომენტარი გაკეთდა პრემიერ-მინისტრის ადმინისტრაციაში. ტელეკომპანია CNN-ის ცნობით, მინისტრთა კაბინეტმა მიიღო 5 პრინციპი, თუ როგორ წარმოუდგენიათ მათ ღაზის სექტორში ომის დასრულება. ერთ-ერთი გულისხმობს, ერთ-ერთი პრინციპი არის ჰამასის განიარაღება, მძევლად მყოფების დაბრუნება, ცოცხლებისაც და მკვდრებისაც, ღაზის დემილიტარიზაცია, ისრაელის უსაფრთხოების კონტროლის დამყარება ღაზაზე და სამოქალაქო ადმინისტრაციის დაფუძნება, რომელიც არ იქნება არც ჰამასი და არც პალესტინის ავტონომია. კონკრეტულად ვიზზე არის საუბარი და რა გეგმები აქვს ამის მხრივ. ამასთან დაკავშირებით ისრაელში დეტალებზე კომენტარი არ გაკეთებულა. ამავდროულად ტელეკომპანია Fox News-თან ინტერვიუ მისცა ისრაელის პრემიერ-მინისტრმა ბენიამინ ნეთანიაჰუმ, სადაც ღაზის სექტორზე კონტროლის დამყარებასთან დაკავშირებით განაცხადა, რომ ისრაელი მთლიანად ტერიტორიაზე კონტროლის დამყარებას გეგმავს. თუმცა, როგორც თავად ნეთანიაჰუ ამბობს, ჩვენ არ გვსურს მისი შენარჩუნება. ჩვენ გვსურს, რომ გაგვაჩნდეს უსაფრთხოების პერიმეტრი, არ გვინდა ღაზის სექტორის მართვა, გვინდა გადავცეთ ის არაბულ ძალებს, რომლებიც მართავენ მას როგორც საჭიროა. ჩვენი დაშინების გარეშე და ღაზის მოსახლეობისთვის კარგი ცხოვრების უზრუნველყოფით. ჰამასთან ეს შეუძლებელია, განაცხადა Fox News-თან ინტერვიუში ისრაელის პრემიერ-მინისტრმა. ცნობისთვის ისრაელელი სამხედროები უკვე აკონტროლებენ ღაზის ტერიტორიის დაახლოებით 75%-ს.